მნიშვნელოვანს იახლებს. ეს შენგეხება ისევ გვისმენენ ეს არის სლოგანი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციათა ჯგუფის განახლებულ კამპანიას აქვს. სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები აქციების გამართვას და უკანონო მოსმენების კიდევ ერთხელ გაპროტესტებას გეგმავენ. მთავარი მოთხოვნა პარლამენტისგან იმ კანონპროექტის განხილვა, რომელიც უკვე შესულია საკანონმდებლო ორგანოში. ის სამოქალაქო სექტორის მიერ არის შემუშავებული და ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით კანონპროექტის გამართვას გულისხმობს. ჩვენ გადავწყვეტეთ რეაქტიულად ერთი მხრივ ჭირდება სერიოზული რეფორმები, მათ შორის სამართლებრივი და კანონპროექტების პაკეტი დევს პარლამენტში, მიმდინარეობს გარკვეული განხილვები და მეორე მხრივ უნდა საზოგადოებას უთხრათ, რომ არ შეიძლება ცხოვრობდეთ ისეთ ვითარებაში, როგორშიც ვიყავთ, იმიტომ რომ ეს ეხება თითოეულ მოქალაქეს. ჩვენ გვინდა გქონდეს სისტემა, რომელიც რა თქმა უნდა არ გამორიცხავს მოსმენას, ჩვენ არავინ მოსმენა აღარ უნდა იყოს, მაგრამ უნდა იყოს ეს რეგლამენტირებული კანონის ჩარჩოებში მოქცეული და სასამართლოს კონტროლის დაქვემდებარებული. და რა ისე, როგორც დღეს ამის შესაძლებლობა არსებობს, რომ სასამართლო შეიძლება ვერ აკონტროლებდეს ამას და თან ყველა ტიპის დანაშაულზე შეიძლება ამის ეკეთება.